ჩემი მეგობარიც იყო. ძმაც იყო. ასე ესეთი ეგეთი ახლობელი ჩემთვის არავინ არ იყო და მართლა ეცი რა არაჩვეულებრივი პიროვნება იყო. არაჩვეულებრივი მეგობარი, არაჩვეულებრივი ადამიანი. დიდებული მოცულობა არ იყო, მე მგონი ყველა ვიცის, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ სუხიშვილის ანსამს ამშვენებდა და სუხიშვილის ანსამში მან იცეკვა 25 წელი და ცეკვავდა მართლა იცი როგორ არაჩვეულებრივი ყველაფერს ცეკვავდა. მარტო ერთი და ორი ცეკვის შემსრულებელი არ იყო. ცეკვა ქართულიდან დაწყებული ყველა ცეკვებს ასრულებდა. მე როცა ერთად ვიყავით, ერთად ცეკვავდით მოხეულს, აა ყველაფერს ცეკვავდით და იყო მართლაც არაჩვეულებრივი პიროვნება, არაჩვეულებრივი ძმა ჩემი და მინდა ერთი რამე თქვა, რომ ის იყო მე დირექტორი, სუხიშვილის სტუდიის დირექტორი იყო და ისე ქუჩაზე რომ მივიდოდი და დავინახავდი ფანჯრებიდან რომ გამოიხედა და ეო ზემ გაანათაო რომ დამინახა და ახარებული იყო რომ შეხვდებოდით ერთმანეთს და არ არსებობდა რომ არ დაუჯდარიყავით და არ გვეთქვა მოფერებოდით ერთმანეთს. Да, ицера, ай уყარდა, кейფი უყარდა, кейფი და ჩემ მე ერთი ყველაზე მაგრა გული დავსდა, როცა ჯუმბერ ბერაზეს ბოლოს რო შეხვდი. იქ მითხრა რომ მოდი, ღვინო დავლიოთ და ვარი უთხარი და ეს იყო ჩემთვის, ეს ეხლაც გულში მაქ, ისეთი გულნატკენი რო არავყევი და რო ერთად არ დავლიოთ რა. და იცით რა, ცელი ქვეყნის, ай საქართველოს უყარდა. არ მე არ მეგულება ადამიანი, რომ ჯემალ ნავრუზაშვილი არ უყვარდა. და არც როგორი ამბიციური კი არ იყო, ყველას ეფერებოდა, ყველას უყვარდა მოკლედ. და მართლაც დიდი დანაკლისია ჩემთვის და მართლაც ცუდია, როცა ესეთი მეგობარი წავა და დარჩები მარტო და ბევრი მეგობრები წავიდნენ, რომლებიც აღარ არიან და ეს არის ყველაზე საშინელება. მე ხშირად მესიზვრება და აი რაღაც იმ დღეს ვარ ბედნიერი, როცა მას მესიზმარში ხედა და მინდა რომ ნათელში იყოს მისი სული და იყოს იქ ძალიან ისე წყნარად და ესეთი, იმიტომ რომ ის თვითონ პიროვნება იყოს ისე სამოთხეშია და მინდა რომ იყოს აი ესეთი ძვირფასი ადამიანი, აი ესეთი ესე წყნარად და მშვიდად იყოს ჩემი ძმა.